studiași, ძალიან ბევრი კამერა მუშაობს როგორც წესი და ამას ჩვენ ჩვეულები ვართ, მაგრამ ბოლო რამდენიმე წუთია პლუს 1 კამერა ჩხაკუნობს აქ. Da, ჩვენ მოგვიგეთ რომ გვახარებს. კი, იმიტომ რომ როგორც მეხსენეთ, ჩვენ მოგვიგეთ გურამ ციბახაშვილის ფოტო ობიექტივში. Მოგესალმებით ბატონო გურამ. Მოგესალმებით. მე მინდა გუთხრა. დიდი მადლობა რომ მოხვედით. Ძალიან საინტერესო გამოფენას უმასპინძლეთ და მიიწვიეთ თუ თქვენი გულშემატკივარი და დამთვალიერებელი. Ახლა კადრებსაც ხედავთ. Ეს არის კონკრეტული პერიოდის ნამუშევრები თქვენი. თქვენ კი ცოტა აპროტესტებთ რომ ეს არ არის თქვა ფერწერული ტილოები, თუმცა არის კოლაჟები და ყოველ შემთხვევაში მაყურებელმა და დამთვალიერებელმა რაღაცა სხვა რაკურსი, სხვა კუთხით გაიცნო და ნახა გურამ ციბახაშვილი, ხო ესეა, რომელსაც ძირითადად ვიცნობთ როგორც ფოტოხელოვანს, ფოტოგრაფს და ნამდვილად გამორჩეულ ფიგურას ქართულ ფოტოგრაფიაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ და რომ გითხრათ გადაწერა თვითონ აი სახელი, ხო, რომლის ქვეშაც გაერთიანდა ეს გამოფენა. რისი გადაწერის მცდელობაა ეს თქვენი მხრიდან? ისტორიის გადაწერის მცდელობა და მეხსიერების გადაწერის მცდელობა, მინდა გითხრათ, იმიტომ რომ ეს ნამუშევრები არის ახალი, არ არის, ეს არ არის ახლა შეიქმნა, ეს ნამუშევრები არის 88, 89. Mă rog, cargă da utvali, acum ce rog, otchmuz da tormet, samet, lamde, nu. Schade, schade, periodic n-am și eu, mă rog, otchmuz da rvașii, schade, da, otchmuz da, samet, iar e bolos, e leba, e se itkhoza. E sa e periodic, sa putea ca și rea, mă rog, se nebat, ca ca nebuli totalitarizatori, sa chem țipua, da, Lenin iar i-am usavalit certili, am gamopenistuis, te rog, e si o surati, romel sa zrogor, schat, i se guadzale, pentru că modi e se utkhoat. Eki da qelgan da gaizura aravisar chirdeboda uqe aravisar chirdeboda da qaidedis shvili iqavi da nu da kide magas vizakhdi ra es iqo ragatsa uqe moqenili ai magram autsilebeli ragatsa da ekida da gaizulobdin ro amitsvis gequrebina da es protesti tsol da ratkmunda nebismeri totalitaruri ragatsa protesti tsos da mere shemkhda plakatebi sabjeta kinos plakatebi romelis iqo ubaglesi kharis khis ქაღალზე დაბეჭდილი და რომელიც იყო იდეოლოგიური. მოგეხსენებათ რომ ფილმები, კარგი ფილმები არსებობდა საბჭოთა კავშირში, მაგრამ არსებობდა ძალიან ბევრი უფრო მეტი იდეოლოგიური ფილმი და ეს იდეოლოგია, ეს პლაკატები იყო უმაღლესი ხარისხით დაბეჭდილი და ჩამივარდა ხელში და მივხვდი რომ ჭირდება რომ ეს წავშალო. ეს უნდა გადავწერო. ეს მეხსიერება რაღაცა ვიზუალური. აი ეს როგორმე შენ თან მაინც რომ წაიშალოს და დაიწყე ამის გადაწერა. Რა თქმა უნდა, იქ თემები შემოვიდა, მერე რითი გინდა წაშალო. თავარი არის რომ რითი გადაწერეთ, ხო, რა ჩაიწერეთ. აი, ეგ არის საინტერესო რა და მაგრამ ამას მოყვა მე 90 წელში ლენინის სურათების გადაყრა. ჯერ არ არის დამთავრებული საბჭოთა კავშირი, ჯერ საქართველოს დამოუკიდებელი არ არის, მაგრამ ყველა ხდება უკვე რომ ეს როგორმე უნდა მოიცილოს, იმიტომ რომ ეს უკვე ხდება პირიქით. ბოდიში და მათ შორის ეს ლენინის სურათები იყო ბევრი კაი გენიოსი მხატვრების დახატული. რა თქმა უნდა, კარგად დახატული, პროფესიონალურად შესრულებული, კარგი ფერწერა. აი ფერწერა ისეა, ის იყო თუ ის, მაგრამ იყო ლენინი და შეკვეთილი, რა თქმა უნდა, ეს სურათები. და ესენი გადაყარეს ჩუმად ეს ლენინები და მაშინ თან ეს ის პერიოდია, რომ ეხლა ამ ლენინის სურათს ვეღარ იშობით. ყველაფერი მშრალხიძე იყიდებოდა, საკმაოდ ძვირი ღირსდა. მაშინ იყო რაც მალე მოიცილებდნენ, უკეთესი იყო და ეს სურათები რამოდენიმე შევაგროვე, რამოდენიმე შევძელი და ვეცადე რომ გადამეწერა ზემოდან სხვა გამოსახულებით, სხვა ხატებით, ახალი ხატებით, რომელიც შემოდიოდა, რომელიც დაკეტილი იყო ამ საბჭოთა პერიოდში, რომელიც იყო რკინის ფარდა ერქვა თუ რაღაცა და ინფორმაციაც ესე მწირად შემოდიოდა და რომელსაც მე ვფიქრობდი რომ ჩემთვის ეს ხატი უფრო საინტერესოა, მაგალითად ერთ-ერთ ლენინზე არის დახატული პირველი ფოტო, რომელიც 1825 ერთ-ერთი პირველი ფოტო 35 წელს ტალბოტმა გადაიღო ინგლისში. აი ეს პირველი ფოტო ჩემთვის იყო ძალიან მნიშვნელოვანი, ხედი ჩემი ფანჯრიდან არის და ფანჯარა მოგეხსენებათ, ფანჯარა არის გადაღებული და ფანჯარა მოგეხსენებათ არის ახალი სამყაროს სიმბოლო, ახალი ხატის სიმბოლო, ახალი ხედვის სიმბოლო და ზედლენზე ეს მაგალითად ერთ-ერთზე ეს სურათია გადაწერილი. მე ერთი ნამუშევარი მოვიტყვე. ერთი ნამუშევარი არის 2000 წელს გაკეთებული შდანოვის სურათი მაჩუკა ვიღაცა. რომელი შდანოვის? აი შდანოვი არისო თუ შეიძლება შდანოვიც არისო, რომელიღაც პარტიული მუშაკის მაშინდელი ძველი და ეხლა მოზეთავდებოდა. ეხლა მაჩუკეს და ამ ძველიდან მოყოლებულზე ეხლა გადავაწერე
Vim Wendersis, Kadridan, Cirki, Cabel, Nistau Zeget, Pilmio, Kimis, Ikarit, Cirki, Hamega, Dagabulde, Cirki, Ergada, Cirki, Rogot, Simbolo, Arsebo Bisaro, Ragata, Cirki, Situația, Sheileba, Cirki, Shiadaro, Ismoloperi, Rats, Hteba. Da, mulți dragi te servesc. Sunt multe contraste biare, se sege. Ok, absolut. Deci, sunt de loba, ro, erti gamosahuleba, ca șețvalul meu are gamosahuleba, romelit și în ghinda, romelit și în migacni, ro, n-am dulit gamosahuleba, romelit și deba, dar ro, romelit daivit, ro, iz gamosahuleba, rat salta ta nebit moga huies, dar rat și în migacni, ro, arac și deba, dar magram idzule bulei, haviro, getmina. Magram, am șem troași, ro, umnișmeloane searis, dar arana kleb gadat, ro, za israsat skadat, ro, imitam ce ik mai zgadat, ro, na hatabirom, gadat, ro, moginda, tim na hatabirat. George Bazelic mă upare ragața, am dat un gurgul la tarigat mă upare ragața, dar magram este șans, razia da hatuli, da rari da hatuli, da exoga națării, da rari da hatuli, ima ze rat adrei. Pat nu gurăm, vin țarit sau da eclam, cam pe nișe să hrepte, da interes, da guax, da sa șoale barom, vețuie expoziția asta. Radmund, nu gurăm. Uidați gaix, ne facem. Gușin gaix, ne dăm, nu gurăm, ești cu ira gaxel de ba. Minimum. Ești cu iraga, cu zelda, albat. Da, ai vanda galeria, ar se bubi, șegi, le-ți șehui de daic, nu sate, mi-ți arie, nu-ți arie. Ți-a lia didi mea tobe unde gândi? Didi mea tobe unde gândi? Da, arma te pe gândi. Da, interesează, bistui, sam, ce mi-i gaul cu oveli, da, va țeli. Mă-mi gândi, da, gaul cu oveli,